ქალწუნია ამ სახელწოდების გამოფენა გაიხსნა ლიტერატურის მუზეუმში. ახალგაზრდა მხატვრის მაკაზე დელაშვილის ინსპირაცია ქართულ საზოგადოებაში ქალისადმი დამოკიდებულება გახდა. გენდერულ თემატიკაზე შექმნილი ექსპოზიცია 25 ფერზე როლტილოს აერთიანებს, როგორც თავად ავტორი ამბობს, ნამუშევრებით გამოხატა სოციუმში დადგენილი დოგმების მიმართ პროტესტი. დამთვალიერებელს გამოფერის ნახვა მთელი კვირის მანძილზე შეეძლება. Რა მაწუხებდა, როცა დავიწყე ამაზე ფიქრი, ვერ დავხატავდი და უშოთ ყვავილებს და პეპლებს, იმიტომ რომ ჩემს გარშემო იყო ისეთი სოციალური ფონი, რომ ძალაუნებურად დავიწყე ის იმაზე ფიქრი, რაც მაწუხებდა, რაც მტკიოდა, ანუ საბოლოო ჯამში ეს არის ერთიანი დიდი პროტესტი ჩემი.